ასევე თქვენ ვიხართ? ვიხართ თქვენ? ბატონო? ვიხართ თქვენ? საკრებულოს წევრი ვარ და მაინტერესებს ვიხართ. ეხა არის ძალადობა ჩვეულებრივ ჟურნალისტებზე, აი ხედავთ. ვიხართ დოკუმენტი მაჩვენეთ? საკრებულოს წევრი ვარ და მაინტერესებს ვიხართ დოკუმენტი მაჩვენეთ? დოკუმენტი მაჩვენეთ ვინ ხართ? საკრებულოს წევრი ვარ და აი აქ რომ ხართ, რა გაქვთ არა უფლება რომ იყოთ, ვინ ხართ? უბრალო მოქალაქე რო იყოს, რა თქმა უნდა აქვს უფლება, მაგრამ უბრალო მოქალაქე რომელიც აქ იდგა, ყველა გაყარეს და შესაბამისად ესე იგი ამასაც არა აქვს უფლება, ხო აქ თქმის? და ჩვენ რას ვაშავებდით? თქვენ რას ვაშავებდით? აქ რო ვიდექით რას ვაშავებდით? სამუშაო კაბინეტში არ ვიყავით. მე საკრებულოს წევრი ვარ და იმიტომ მდგავარ, თორე მოქალაქე რო ვიყო არ ვიდგებოდი აქ. ხო, და არავის არ დაუშავები აქ არაფერი. ისიც თანამშრომელია უკაცრავად, ხო, მოქალაქე არ არის, თანამშრომელია საკრებულოს. მე რა რო არ არის, საკრებულოს თანამშრომელია. ჩვენ ოთახში არ ყოფილვართ, მისაღებში ვიყავით, მისაღებში. ბევრს ლაპარაკობთ, იცი, თქვენი დოკუმენტი მანახეთ პირველ რიგში რა. ფორმა არ გაცვიათ, მოსული ხართ. მე მაქვს უფლება, რომ მოგთხოვოთ დოკუმენტი და. მაქვს უფლება, რომ არ განა. არ გაქვთ უფლება, იმიტომ რომ იძახით, რომ მე ის თანამშრომელი ხართ და მე ვარ მონიტორინგით ქვენი საკანონმდებლო ორგანო, რომელმაც ზედამხედველობა უნდა გაგიწიოთ თქვენ საქმიანობას და მანახეთ დოკუმენტი თუ შეიძლება. არ კივი ვარ, მოგმართავთ, რომ მანახოთ დოკუმენტი თქვენც ვისაც ფორმა არ გაცვიათ. თუ არა და გავიგებთ ისედაც ვიხართ. გიახ, გისმენთ. თან არ მოს დოკუმენტი. გვარი და სახელი მითხარ. გვარი და სახელი მითხარ. გასაგებია, მე თვითონაც გავარკვევ, მაქვს იმის წოდება, რომ როგორმე გავარკვიო ვინ ხარ. მაგრამ როცა სამსახურეობრივ მოვალეობას ასრულებთ, დოკუმენტიც უნდა გქონდეთ და ფორმაც უნდა გეცვალოთ. ისევე როგორც თქვენ, გვარი და სახელი მითხარ. მე არ მავიერთე თქვენ. ხო შემიძლია პასუხი გაგცეთ რა? უკაცრავად უკან თქვენ გვარი და სახელი თუ შეიძლება. არ მაცემ ის პასუხი. გავიგე, მადლობა, აღარა არის აქ. არის აქ. მე არ უნდა მომწერ. რაც მაინტერესებდა, გისმენთ გვარი და სახელი მითხარი. გვარი და სახელი მითხარი თუ შეიძლება. მადლობა, გავიგე ვინ ხართ. გვარი და სახელი მითხარი თუ ხართ. რატო? უკაცრავად თქვენ ხო უსაფრთხოების სამსახური ხართ? ვინ არის ეს ადამიანი? გაარკვეთ და თუ არა და გააძევეთ აქედან. არა, მოქალაქე და ვინ არგვევდა აქ წესრიგს რომ გააძევეთ? ჟურნალისტი, ოპერატორი რომ გააძევეთ წესრიგს არგვევდა? წესრიგს არგვევდა? ვინც არგვევს, არა ვისულდა ვინ არის? ხო და მაინტერესებს ვინ არის საკრებულოს წევრი ვარ, ჩემი დავალებაც ისე და უნდა შეასრულოთ როგორც ხვების. მე ვარ თქვენი ზედამხედველი, ხო? ხო ვარ თქვენი ზედამხედველი. საკრებულოს წევრი. ყველა მთელი ოპერატორი ვილე, ხო? ვინ არის უკაცრავ? ვინ არის უკაცრავ? არ მეუბნება და მე არ მაქვს უფლება რომ ან ხელი ისა რა ქვია? ხალბატონო თამარ, თუ შეიძლება გაგვაკვირდეთ ვინ არის ინფორმატორი? დიახ. ოპერატორები რო გაყარეთ, ჟურნალისტად. უკაცრავ თქვენი სახელი? ბატონო კახა, თუ შეიძლება მომძანდით? მე ვარ საკრებულოს წევრი. ერთი წუთით მომძანდით, თუ შეიძლება ერთი წუთით? ადამიანებს ფორმა არ ვიცი ვინ არის ეს საკრებულოს წევრი ვარ და იქნებ გამირკვეოთ ვინ არის. არ ვიცი ვინ არის, ფორმა არაცვია, იძახის უსაფრთხოებაო და იქნებ გაარკვეოთ ვინ არის. მე როგორც საკრებულოს წევრს მაქვს უფლება რომ გავარკვიო ვინ არის და მითხარი გვარი და სახელი. უსაფრთხოებას სამს რა მნიშვნელობა აქვს? პატრული ხართ და გეუბნებით რომ არ მუშაობს აქ. ეს ადამიანი არის ჩვენი თანამშრომელი. გვარი და სახელი მითხარით ვინ? ეს ვინ არის გვარი და სახელი? თუ მოუნდება გე? არა, მე საკრებულოს წევრი ვარ და ვალდებული ხართ რომ მიპასუხოთ. სახელი და გვარის თქმის ვალდებული. ვალდებული ხართ რომ მიპასუხოთ. სახელი და გვარი მით? სახელის და გვარის თქმის ვალდებული. შეიძლება თუ არა და დოკუმენტები იქნება წარმოადგენილი. საბუთები? დოკუმენტები თუ შეიძლება რომ წარმოადგენილოთ. თუ შეიძლება დოკუმენტი რომ წარმოადგენილოთ. ეს თანამშრომელია. არა, არ შეიძლება. შეიძლება ადამიანური კომუნიკაცია. არა, ვისაც უკაცრავად კახა ფორმის გარეშე შეიძლება მე. არ შეიძლება, არა. თუ შეიძლება დოკუმენტები წარმოადგენილოთ, ბატონო კახა. მე ვარ საკრებულოს წევრი და ვალდებულება აქვს ჩემს წინაშე წარმოადგინოს დოკუმენტი. თუ შეიძლება დოკუმენტი წარმოადგინოთ. მე არაფერს არ გაჩვენებ. თუ შეიძლება დოკუმენტი წარმოადგენინეთ.
თუ არ მოგცებ სხვაზე რომ განახორციელე იძულება და გაყარე გააგდე ისე. არა, არ რანაირად არის მისი საიდან არის მის? არ არის ყველა განყოფილება მოხალათე შეგიძლია საბუთი მოთხოვოთ მე ხარ დანოს უმა მე შეგიძლია თუ მოთხოვოთ მე მოთხოვოთ მისი გადა არა ვინდეკით რას ამბობ თუ შეიძლება დოკუმენტი ეს ადამიანი დოკუმენტი თუ შეიძლება ქვეც დოკუმენტი თუ შეიძლება მონიტორინგს რა მე და დოკუმენტები ვალდებულება ხარ საკრებულოში ხარ და საკრებ მითხარით მე რა ხო მითხარით ვინ გვარი და სახელი მითხარით ქვენი გვარი და სახელი თუ შეიძლება გვარი და მიეც რა იმალე გვარი და სახელი შეიძლება ხო გვარი და სახელი თუ შეიძლება გვარი და სახელი თუ შეიძლება გააძევეთ თუ შეიძლება ვინ არიან არ ვიცით არ მუშაობს ვინ ხართ გითხარით ვინ ხართ თუ შეიძლება მითხარით თუ შეიძლება მითხარით ვინ ხართ 1000 გითხარით სუსი თანამშრომელი და არა გასაბარებო ბატონო მერიაში მუშაობ თამაშობანო არა რა თქმა უნდა სუსი რა უნდა სუსი თანამშრომელი სიტუაცია რა უნდა მერის თანამშრომელი და მეუბნებით რომ სუსი აქ უნდა იყოს? გეშლებათ ბატონო, არ შეიძლება სუსის აქ ყოფნა. ყველაფერს რო აკონტროლებს, იმიტომ გვაქვს საქმე ეს. არა, სპეციალური ბრძანების გარეშე არ შეიძლება აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს და სუსის თანამშრომლები იმყოფებოდნენ. არა, საკრებულოს შენობაში არ აქვს ესე ჩარევის უფლება. ის საწავიდა ის კედელაშვილი. თქვენ ფორმა რატო არ გაცვიათ უსაფრთხოების სამსახურს წარმოადგენთ? ბატონო? რას ნიშნავს არ ვიკ? ანუ რას ვინ ხართ? სამსახურით ვინ ხართ? თანამდებობა გითხარი. ირაკლი ფაცაცია გავიგე, მაგრამ სუსიაო, კაცი, ამბობ თანამშრომელია და ქვენზე არ ვარ, ქვენ ამბობთ რომ სუსის ყოფნა შეიძლება და არ შეიძლება თქო მე აუხსენი სამკაცო სუსი და განყოფილების უფროს რატო არა აქვს ვარდებულება გასაგებია წავიკითხავ მაგასაც ანწუჩი სამწუხარო და არ ვიცი და წავიკითხავ მაგასაც ის კაცი არის სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინა ის მერი სამსახურის ფოტო არის. და არა, ის იმაზე კი არა, მართლა სიცხე სამართლის დანაშაული, აგერ ესა ჟურნალისტები გააჩნია აქეთ. ეს ყველაფერი ხდება ქრისტიანიზმის გამო, რომელიც ვაჟაგაფრინდაშიც აგინებს. უი, ამასაც არ აცვია ფორმა. თქვენ ვინ ხართ უკაცრავად? გვარი და სახელი მითხარით. კი, თქვენ გამომწიეთ უკაცრავად და ოთახიდან გამომწიეთ. გვარი და სახელი მითხარით. არა, ვაგუბნება რომ არ მითხარით. არა, თქვენ არ გაქვთ უფლება მე როგორც საკრებულოს წევრს გვარი და სახელი არ მითხრათ. გვარი და სახელი მითხარით თუ შეიძლება. გვარი და სახელი. ფორმა არ გაცვიათ და ვინ ხართ? გვარი და სახელი მითხარით. რატო არ გაცვიათ ფორმა და ისე რატო ასრულებთ სამსახურებრივ მოვალეობას? არ გაქვთ უფლება. არ გაქვთ უფლება გვარი და სახელი მითხრათ. და რა ვიცი რომ სამსახურებრივ მოვალეობას ასრულებ ჩვენ რაღაცა ბიჭურად ჩაცმული მოსული ხართ აქ საკრებულოში და ვინ ხართ? რატო ხართ? მოქალაქეები ესე გამოჩაყავდა გამო მოქალაქეები რა თქმა უნდა შეიძლება მაგრამ მოქალაქეები არ ჯიკაობენ გაიგეთ ხო თქვენ ჯიკაობთ კი თქვენ ჯიკაობთ ვიხართ გვარი და სახელი მითხარით
გვარი და სახელი მითხარით თუ შეიძლება. მაგერ. მაგნე უბრალოდ არ მითხრა. არა, თქვენ არ გაქვთ ამის უფლება რომ არ მითხრათ. კი არა და უნდა წარმომიდგინოთ დოკუმენტი და მანახეთ, მანახეთ დოკუმენტი. მით მანახეთ დოკუმენტი. მანახეთ დოკუმენტი. მანახეთ. თუ შეიძლება გაიყვანეთ ეს ადამიანი აქედან. თუ შეიძლება პატრული. ბატონო კახა, თუ შეიძლება ადამიანები, რომლებსაც ფორმა არ აქვს. ფორმა, რომელსაც არ აქვს და გვარს და სახელს არ გვეუბნებიან, დოკუმენტს არ წარმოგვიდგენენ, თუ შეიძლება გააძევეთ აქედან. წარმოადგინეთ დოკუმენტი. დოკუმენტი წარმოადგინეთ. დოკუმენტი წარმოადგინეთ. მაგრამ რა უნდა მანახო აუცილებლად. მაგრამ არ წარმოვიდგენ. რას ქვია არ წარმოვიდგენ? აი, აი, მაგრამ არ წარმოვიდგენ. სპინიდან მანახე რა აწერია. ვერ დავინა, ვერ დავინახე. არა, ნახება რას ნიშნავს, იცი? ნახება რას ნიშნავს, იცი? უნდა წავიკითხო რა წერია ზეთ. ჩემი პრობლემა, ჩემი პრობლემა გახდება, ჩემი პრობლემა რაც არის, ეხლა მანახე დოკუმენტი მანახე თუ შეიძლება. დოკუმენტი ისე რომ წავიკითხო. ისე რომ წავიკითხო დოკუმენტი მანახეთ. და რა პრობლემაა თქვენ რო გითხრათ რა არ მანახეთ თქვენ დოკუმენტს? უბრალოდ თქვენ ფორმა გაციეთ და არ საჭიროა. არა, არა, ეს გატარება არ არის ნახება, უნდა წავიკითხო ზედ რა წერია. ასე ამანაც მანახა. ვერ წავიკითხე ვინ იყო. გოგო ეხლა გააჩერეთ რომ დავაფიქსირო ვინ ხართ. ვინ ხართ თუ შეიძლება? ბატონო კახა, სად ხართ ბატონო კახა? თუ შეიძლება დოკუმენტი წარმოადგინოს. ერთი წუთი რა. თუ შეიძლება აუცილებლად. დოკუმენტი მანახე. დოკუმენტი. დოკუმენტი მანახე. ისე რომ როგორ მე რო გიქრა თქვენ დოკუმენტი მანახეთ, თქო როგორ როგორ უნდა მანახე? რომ წავიკითხო, ხო? ხო, არა, არ მაჩვენებს რა რო წავიკითხო ისე. არა. ეს ნიშნავს პერსონალური ინფორმაცია. ერთი ნომერი თუ. ერთი ნომერი გიახ. რაღაც რაღი და დავა. კარგი, რა ეხა? ის ვარ გონი ვარ მეორე კლასელი ბავშვი ვარ გონი ვარ. არა, სახელი და გვარი არ ამნე. უნდა შევადარო რომ ის რაც მითხრა სახელი და გვარი იმას რაც წერია დოკუმენტზე. მანახეთ დოკუმენტი. დოკუმენტი მანახეთ. ბატონო კახა, დოკუმენტი მანახოს თუ შეიძლება არის თუ არა მერის ნილე ლიპარტელია. არ არის მისი უფლება. არა, მისი უფლება. საკრებულოს წევრი. რა თქმა უნდა, მე ჩემი დებულება ვიცი. მე ჩემი დებულება. საკრებულოს წევრი ვარ, ჩემ დებულებაში წერია რომ მე თქვენ ზედამხედველობა უნდა გაგიწიოთ მანახეთ დოკუმენტი. მანახეთ დოკუმენტი ისე რომ წავიკითხო. დოკუმენტი მანახეთ ისე რომ საკითხვა შევძლო. დოკუმენტი მანახეთ ისე რომ საკითხვა შევძლო. დოკუმენტი მანახეთ ისე რომ წაკითხვა შევძლო. ბატონო კახა, თუ შეძლო დამეხმარეთ. თუ არა და ოქმი შეადგინეთ რომ თუ შეიძლება ოქმი შეადგინოთ. კი ბატონო, თუ არა და ოქმი შეადგინეთ რომ არ აქვს უფლება რომ არ მანახო. თუ შეიძლება ოქმი შეადგინეთ რომ მე შევძლო საქმის გაგრძელება. თუ შეიძლება დანაშაულია. არა თუ მე საკრებულოს წევრმა, არა თუ მე საკრებულოს წევრმა მოქალაქემ რო უთხრას მანახე ვინ ხარო, ხო უნდა ანახოს რომ ნამდვილად უსაფრთხოების ან პოლიციას წარმოადგენს. თუ შეიძლება ოქმი შეადგინეთ, თუ შეიძლება. სამართლებრივი დავა რო დავიწყო, თუ შეიძლება ოქმი ამოიღეთ და შევადგინოთ. დოკუმენტი შეუსაძლო პიროვნებისთვის. და არაჩვენ. ხო, არ გადააშენა. რეაგირებს. თქვენ ციგნები წაიკითხეთ, თუ შეიძლება. თქვენ ციგნები წაიკითხეთ. დოკუმენტი. ხო, რო პერსონალური ინფორმაცია ამაზე არ არის ხოლმე. პირადი ნომერი არ არის? არა. სადა? სად? არც ერთ დოკუმენტზე პირადი ნომერი არ არის. გარდა პირადობის მოწმობისა. რო ანახეს, მე იმას უთხარ სახელმწიფო კონსულში ავსის, მაგას გეუბნები. ჯობია საკანონმდებლო აქტები წაიკითხოთ. ხო. რო წა თუ შეიძლება აქტი გამოიყენოთ, აქტი სხვა რაღაცას უნდა.
ჩვენ ახლა ლაპაზეთში. აჰა. ლაპაზეთში ხარ.